Կելևիդյան թամր գործերը։ მოგესალმებით. რა თქმა უნდა, ძალიან რთული ადამიანურად მოისმინე, რომ ეს კანონი არ არის წინ გადადგმული ნაბიჯი იმ ხალხისგან, ვისაც ოდერებზე არასოდეს სიტყვა არ დასცენი არათუ ამ ინსტიტუტის გაუქმებაზე. საერთოდ ეს თემა აქტუალური არ ყოფილა დღემდე. ამიტომაც ჩემთვის, როგორც ერთი პარლამენტის წევრისთვის, მართლა მძიმეა ამის მოსმენა. დღეს ჩვენ მართლა ვდგამთ, რეალურად ვდგამთ წინ ნაბიჯებს. მე ვფიქრობ, რომ ეს კანონი არის პირველი ნაბიჯი იმისათვის, რომ საქართველოს საზოგადოებამ გააზრებულად თქოს უარი და გააზრებულად დაემშვიდობოს საბჭოთა წარსულს, საბჭოთა მემკვიდრეობას და პოლიციურ მმართველობას. და რატო ვფიქრობ ამას, ეხლავე მოგახსენებთ. ძირითადად ამ შემთხვევაში მე ვესაუბრები იმ მოქალაქეებს, ვისაც ეს საკითხი აწუხებთ და ვინც თვლის, რომ ეს კანონი, წარმოდგენილი ინიციატივა სრულყოფილად არაწესრიგებს ყველა იმ პრობლემას, რაც მათ ადარდებდა. ყველა მოსაზრება, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციებმა წარმოადგინეს, შეიძლება განვიხილოთ სამი პრობლემის ჭრილში, რომელზედაც ისინი წარმოადგენენ თავიანთ მოსაზრებას. პირველი, ეს არის ის, თუ რა ფუნქციები ექნებოდა უსაფრთხოების სამსახურს. მეორე, ეს არის, როგორი პრევენციული ღონისძიებების გამოყენება შეუძლია ამ სამსახურს. და მესამე, ეს არის ეგრეთ წოდებული ODR-ების ინსტიტუტი. დანარჩენი თამდევი საკითხები იყო. დიახ, ამ თამდევი საკითხით დავიწყებ მე. ეს არის, რითი განსხვავდება უსაფრთხოების სამსახურის უფროსი? იმით განსხვავდება, რომ ის მთავრობასთან ერთად არიღებს ნდობას და საქართველოს პარლამენტს შეუძლია გადააყენოს. მას ვერ გადააყენებს პრემიერ-მინისტრი თვითნებურად. აი, ეს არის მთავარი. და როდესაც მოვა აქ ადამიანი, რომელსაც ჩვენ უნდა გამომივცეთ თანხმობა, რომ იყოს უსაფრთხოების სამსახურის უფროსი, აგერ ვიქნებით ყველა და დაუსვათ შეკითხვები და დავრწმუნდეთ მის კომპეტენტურობაში, თუ არა და არ მივცეთ ხმა. ეს ჩვენი უფლებამოსილება. დიახ, მისი გადაყენება შეუძლია პარლამენტს და სხვას არავის. განსხვავება არსებითია, მე მგონი, ამ შემთხვევაში. ეხლა რაც შეეხება თვითონ იმ საკითხს, რამდენად უნდა ჰქონდეს საგამოძიებო საქმიანობის უფლება. დიახ, ჩვენც გვინდა, რომ ბევრად უკეთესი უსაფრთხოების სამსახური ჰქონდეს, ვიდრე გვაქვს და ამისთვის ვდგამთ ნაბიჯებს. გვინდა, რომ უფრო მაღალ სტანდარტამდე მივიდეთ გაცილებით უფრო უსაფრთხოდ, ვიდრე შესაძლოა წარმოიშვას რისკები ასე მოჭრილად, მკვეთრად გადაწყვეტლების მიღების დროს. და მინდა კიდევ შეგახსენოთ, ევროპის საბჭოს რეკომენდაცია 14.02-ის თანახმად პირდაპირ წერია: სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ერთადერთ ფუნქციას ეროვნული უსაფრთხოების დაცვა უნდა წარმოადგენდეს, ხოლო სხვა კატეგორიის დანაშაულები მხოლოდ მას შემდეგ უნდა მოხდნენ მსგავსი ტიპის უწყების კომპეტენციის ქვეშ, როცა დადგინდება აშკარა საფრთხე ეროვნული უსაფრთხოების მიმართ. ჩვენ მიუყვებით ამ სტანდარტს. ჩავიხედოთ მეხუთე მუხლში, სადაც წერია, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების საქმიანობის ძირითად მიმართულება უსაფრთხოების დაცვა და შემდეგ არის ჩამონათვალი. მე ამასთან დაკავშირებით გუშინ ბატონ იზორიას დაუსვი შეკითხვა, მან დაადასტურა, რომ ეს ასეა, მაგრამ ბატონო ლევან, ჩემი თხოვნაა, რომ მეხუთე მუხში ოდნავ ბუნდოვანება რჩება და იქნებ ეს გავასწოროთ და უფრო ნათლად გამოვხადოთ, რომ კორუფციულ სამართალდარღვევებთან, ასე ვთქვათ, ბრძოლა უსაფრთხოების სამსახურის მიერ ნამდვილად არნიშნავს ყოველ კორუფციულ სამართალდარღვევასთან დაკავშირებით გამოძიების წარმოებას უსაფრთხოების სამსახურის მიერ. ეს პრინციპული საკითხია და მე მგონი, ეს უფრო ნათლად უნდა ახოთ ჩვენს, ასე ვთქვათ, ცვლილებებში. რა შეეხება მეორე საკითხს, ესეც იყო არასამთავრობო ორგანიზაციების წამიერ წარმოდგენილი, ასე ვთქვათ, წინადადება, რომ
მოხდეს პრევენციულ ღონისძიებების დეტალურად გაწერა, რასაც ფიქრობ, რაც თვლით, რომ ეს არის სამართლიანი მოთხოვნა და გათვალისწინებული იქნა, ამიტომ აქ ძალიან დიდხანს არ გავჩერდები ამასთან დაკავშირებით. მესამე, უსაფრთხოების ოფიცრები. Რას ნიშნავს და როგორ შეიძლება ვთქვათ, რომ არაფერი არის რა, უბრალოდ თვლი რომ უსამართლობაა ეს. წინა პერიოდისგან განსხვავებით, დიახ, ჩვენ არ ვიცით, დღეს ჩვენ არ ვიცით, სად ყავთ ეს ეგრეთ წოდებული ODR-ები. კი, არასამთავრობო ორგანიზაციები წერდნენ, რომ ტელევიზიაში არიან, დანიშნულები კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში არიან. ეს ვიცით, სად, ასე ვთქვათ, ნერგავდა უსაფრთხოების სამსახური თუ სუსი თუ ვინც არის ამ ადამიანებს და რა ფუნქციები ჰქონდა კაციშვილმა, არ ვიცოდით. Და არ ვიცით დღესაც. ეს კანონი ამ ყველაფერს დაასრულებს. მამ კანონის შემდეგ ჩვენ გვეწოდინება კონკრეტული ჩამონათვალი უწყებების. ეს არის ღია და გამჭვირვალე დადგენილება, რომელსაც განისაზღვრება, რომელი დაწესებულება არის მაღალი რისკის მქონე ამ კანონის მიზნებიდან გამომდინარე. ამავე მუხს თუ კარგად წაიკითხავთ და კიდევ უფრო დაიხვეწება ეს მუხლი, რომ ჩვენ დავსვით შეკითხვები, ჩვენ გვეწოდინება რა ტიპის უსაფრთხოების, ანუ ამ უსაფრთხოების მაღალ რისკის მქონე სუბიექტებში უსაფრთხოების შესაბამისი უსაფრთხოებაზე პასუხისგებელი პირები იარსებებენ. ეს არ არის წინგადადგმული ნაბიჯი. ჩვენ ვიცით, რომ ამ სამსახურებში ვერცერთ შემთხვევაში სამსახურის უფროსის მოადგილე ან მრჩეველი უკვე ვეღარ იქნება ასეთი ადამიანი და ბოლოს არავინ მათ ამ ადამიანს არ დაუნიშნავს. ასეთი ადამიანი არ იარსებებს. განესაზღვრება რეჟიმი და პასუხისგებლობა, რომლის მარგლებშიც უსაფრთხოების ღონისძიებების უზრუნველყოფა უნდა მოახდინოს შესაბამისმა სუბიექტმა. ამას შორის განსხვავებას თუ ვერ ხედავთ, სამწუხაროა უბრალოდ ამის დანახვა რო არ გვიდა. შესაძლო არ მოგწოს, შესაძლო გავაუმჯობესოთ, მაგრამ ამასა და წარსულს შორის განსხვავება რო არ დავინახოთ, უბრალოდ არ შეიძლება. რაც შეეხება ხელშეკრულებას, დია, ხელშეკრულება არ არის ჩვენი მოგონილი. ასეთი მეთოდებით მუშაობენ ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს მაგალითი ავიღეთ და დიახ, იმიტომ რომ რისკი არ არსებობდეს და დავინახოთ, რომ ეს არის ნებაყოფლობითი, მაგალითად, კერძო დაწესებულება, რომელიც სახელმწიფო უსაფრთხოების თვალსაზრისით მნიშვნელოვანია, თუ თვლის, რომ ვერ ახერხებს, რატო უნდა ჩავაგდოთ უმძიმეს მდგომარეობაში, მხოლოდ და მხოლოდ მისი მოთხოვნის საფუძველზე იქნება შესაძლებელი ამ ხელშეკრულების გაფორმება და მას ვერ აიძულებს უსაფრთხოების სამსახური. და დარწმუნებული ვარ, თუ ოდესმე მოუნდება, იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში, თუ ვინმე მის მას რო თუ ასეთი იძულება გამომჟღავნდება უსაფრთხოების სამსახურიდან, ატე ხოხმაური და აქ ვიქნებით ჩვენ და აქ მივიღებთ მაშინ ამ პროცესშიც მონაწილეობას და შევაფასებთ ამ ყველაფერს. მაგრამ როგორ შეიძლება სამართლებრივ დონეზე ეს ცვლილებები ჩვენ დღეს არ დავინახოთ? მაგრამ ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი, რასაც მინდა ახლა ვისაუბრო, ყველაზე მთავარი არის ის, რომ დიახ, იმისათვის, რომ წინ წავიდეთ და რეალურად მოვახდინოთ ის, რომ საქართველო დაშორდეს საბჭოთა წარსულს გააზრებულად და კი არ დაივიწყოს ეს ყველაფერი, აუცილებელია სხვა ტიპის ცვლილებები. გუშინ ბატონმა ლევან იზორიამ ისევ დაადასტურა, რომ მაგალითად საგამოძიებო ქვემდებარეობის საქმე, რომელიც არ არის ამ კანონის თემა და ამიტომ ვერ დავაკმაყოფილეს სრულად არასამთავრობოების მოთხოვნები, უნდა გახდეს განხილვის თემა. არ შეიძლება მინისტრის დონეზე წყდებოდეს ამ ტიპის დამოუკიდებელი უწყებების საგამოძიებო ქვემდებარეობის საკითხი. ეს უნდა გახდეს კანონის თემა. ამიტომ ხვალდაზე პარლამენტმა უნდა გააგრძელოს ის ხაზი, რომელსაც დღეს ვიწყებთ. ასევე ჩემთვისაც და მე ვფიქრობ საზოგადოებისთვისაც ძალიან კრიტიკულად მნიშვნელოვანია იმ კომისიის ამოქმედება, რომელიც თავისუფლების ქარტის შესაბამისად შეიქმნა და დღემდე მკვდარ ორგანოდ არის ისევ ეს ორგანო, კომისია. ის ამასთან კომპლექსში უნდა იქნეს განხილული და მე ვიმედოვნებ, რომ ეს ცვლილებები, რომელიც ჩვენ დღეს მივიღეთ, უნდა მივიღოთ უпроსწორად, რომლებსაც დღეს ჩვენ ვსჯელობ, იქნება ამ ყველა საკითხის ფართო კონტექსში კომპლექსურად დანახვის წინაპირობა. სხვანაირად, უბრალოდ, მე არ მინდა, რომ გავხდეთ ისევ მართლაც ცვლილებების დამწყები, მაგრამ ბოლომდე არ მიმყვანი ხელისუფლება. ჩვენ დღეს ვიწყებთ ამ ცვლილებებს, რომელიც აუცილებლად უნდა მივიყვანოთ ბოლომდე. დიდი მადლობა.